Hello, children. Hello, teacher. Stand up. რა მდგომარეობა თქვენ თვითონც დაინახეთ. ყველა კბილები მქონდა, მინდოდა რომ უფრო უკეთესად გამეკეთებია, ახლა კი პროტეზსაც კი ვერ ვიბნევ, ისეთი ტკივილები მაქვს. 22 წელი ველოდი საკუთარ შვილებს, მანამდე ეს ბავშვები ჩემი შვილები იყვნენ. 22 წლის ლოდინის შემდეგ შემეძინა ტყუპები, ტყუპი ბიჭები და ახლა ძალიან განვიცდი ასეთ მდგომარეობაში რომ ვარ და თუ ვერ გადავრჩი, არ ვიცი ჩემ შვილებს რა ელოდება, როგორ იქნება მათი ბედი. ყველას, ვინც ჩემ ვიდეოს ნახავს, დიდი სურვილი მაქვს დამეხმაროთ, რადგან დიაგნოზის დასმა ვერ მოახერხეს საქართველოში, განკურნება ჩემი ძალიან გაჭირდა და მინდა რომ საზღვარგარეთ ჩამიტარდეს კვლევა და რამენაირად ეს ტანჯველი ტკივილები რომ მომცირდეს და ჩემ შვილებს გარკვეული პატარა დროით რომ გვერდში ვედგე, სანამ რაღაც მუშაობას რომ შეძლებდეთ იქამდე მაინც ან დედას რომ დაეხმარებიან, ძალიან განვიცდი ამას, უჩემოდ რა შეძლებენ, იმიტომ რომ მე მარტო ვმუშაობ სახლში და ძალიან მიჭირს ეს ამბავი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..